აგზელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი, ყველასთვის საყვარელი, ყველა თაობისთვის საყვარელი ადამიანი, ნუგზარ კვაშალი. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის, ძალიან მიხარია ის, რომ დღეს გვესტუმრეთ. აი, ვერ ვმალავ ჩემს ემოციებს და სიხარულს. მე ძალიან მიყვარხართ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს ვუთხრა ის, რომ გადაცემის ფარგლებში, ესე იგი გადაცემის ბოლოს, ამ ჩართვის ბოლოს ჩვენ დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას, რომელიც ჯერ არსად არ გაჟღერებულა და ასევე წინ გველოდება ცოცხალი შესრულება. ახლა მითხარით, თქვენ როგორ ხართ? მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი კონცერტი იყო დაგეგმილი. ფაქტორად ზაფხულის შემდეგ თანხდებით იმაზე, რომ თქვენ უნდა მობზანდეთ ჩვენთან. აი, იმ კონცერტებზე ვისაუბროთ, რომელიც უკვე ჩატარდა და იყო და არის თუ არა კიდევ უახლოეს პერიოდში აი მე ისეთი დაგეგმილი, რომელიც შეგვიძლია რომ გავაჟღეროთ ჩვენს ტალღაზე. დიდი მადლობა თაკო გენაცვალე მოწვევისათვის და ყოველთვის მიხარია შენთან მოსვლა. რა თქმა უნდა, კონცერტები იყო, ჯუჯები ძალიან უყვარს ბავშვებს. დიახ. და რა თქმა უნდა, ყოფილ ბავშვებს. არა მარტო ბავშვებს. ყოფილ ბავშვებსაც, ყოფილ ბავშვებსაც. ანუ ყოფილ ბავშვებში შეიძლება ჩაითვალონ მშობლები, ბებია, ბაბუები და ასე შემდეგ. იმიტომაც აღნიშნე, ყველა თაობისთვის საყვარელი ორი ადამიანი. ბევრი კონცერტები ვარ, მე დავახოს ჩვენთან ერთად ჩვენი მეგობრები არიან, ჩვენი ლესო კავლანდაძე, ნუგზარ გემლიძე, სურაკობეშავიძე, მაკაკაჯაია და ასე შემდეგ, ჩვენი პროდიუსერი გამხთარი ბიჭი თამაზ კაჯაია, რომელიც იწონეს 183 კილოს, მაგრამ ამას არ ვიტყვი, რა თქმა უნდა, არ ეწყინოს, მაგრამ არა, მოუმატე რა თქმა უნდა. ბევრი კონცერტებია, ვიყავით სამეგრელოში, ვიყავით სვანეთში, ვიყავით ყველგან, მოკლედ იმერეთში, კახეთში. იმიტომ ძალიან ბევრი კონცერტი ხო თუნდაც იქნა გამომდიარე, რომ მე როცა თქვენ გიკავშირდებოდით, თქვენ სულ კონცერტზე იყავით. სულ კონცერტად, არა, ასაკში ხოცი კონცერტი ჩატარება ცოტა უფრო ჭირს, იმიტომ რომ აი ეს კილომეტრები, რა თქვა, 300 კილომეტრი გასვლა, 300 კილომეტრი ვერ უკან დაბრუნება, ცოტა უკვე ახალგაზრდული პასპორტში აღარ ვიხედებით, იმიტომ რომ გვეშინია პასპორტის იმ ციფრების, რომელიც იქ არის და ну, ხო, წარმოვიდგინე, მესტიაში ადი, ჩაატარე, ჩამოდი ამ სიმაღლეზე, რაღაც პატარა ვიღაცას წნევა აქვს, ვიღაცას არ აქვს წნევა, ვიღაცას და თან მერე ყველა კონცერტის მერე ერთმანეთს ეჯიბრებიან ჩვენი ქართველი მასპინძლები პურმარილებში და კახეთში იყო ის თუ გურიაში თუ სამეგრელოში და მე რატო იმატებ, რატო მოიმატებ აბალასიზავ საქართველოში ეს ხომ ხინიც და ქეიფის ქვეყანა და სულ ესე იყოს მთელი ცხოვრება ნეტა. ბატონო გზა, როგორი იყო თქვენთვის? ახლა ძირითად ახლა პრინციპში შეგვიძლია ნელ-ნელა შევაჯამოთ კიდეც ადამიანებმა ეს წელი, იმიტომ რომ უახლოვდებით წლის ბოლოს და საერთო ჯამში როგორ შეაფასებდით 2022 წელს, როგორი წელი აღმოჩნდა თქვენთვის? იცით რა, რა თქმა უნდა, ეს ასაკის ბრალიც არის, ჩემთვის მაგალითად ძალიან ძიმე იყო. ძიმე იმ ხრივ, რომ ბევრი ახლობელი, ჩემი ძალიან ბევრი ძალიან საყვარელი ადამიანი წავიდა. Ну, რა თქმა უნდა, ესეა ყოველთვის ზემოთ არავინ არ დარჩება, ყველა წავალთ, მაგრამ ასაკსაც რა თქმა უნდა, აქ რაღაც განსხვავება, აქ განსხვავება კი არა, აქვს დიდი მნიშვნელობა, რომ ასაკშიც მიდიან, მაგრამ ეს ამას არ აქცევს შენ ყურადღებას, შენ აქცევ ყურადღებას იმას, რომ ეს ხალხი უკვე აღარ არიან. თან ახლა ჩემი ანსამბლის წევრები, ჩვენ კიდე როკ ჯგუფი ყავდა, იქ გადასარები ბიჭები, რომლებიც ხანდახან რომ დაუფიქრდები ხოლმე რაღაც კაი სიმღერას ვღეროდით, Beatles, Rolling Stones, რაღაცები და უცოდ აღარ არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი რაღაცაა, ეს ყოველთვის ესე იყო მთელი დედამიწის არსებობის მანძილზე, რომ სიცოცხლე გრძელდება მაინც და მაინც ყველაფერს ახალი სიცოცხლე ფარავს. მე მინდა ვთქვა, ჩემი პატარა შვილიშვილის ესეთი სახით რა, გაჩნდა ჩემი პატარა თინათინი, რომელიც ახლა არის 8 თვის და რომელმაც საერთოდ ახალი სიცოცხლე შემოიტანა ჩემთან ოჯახში და საერთოდ ეს სასწაული, რასაც ადამიანი ჰქვია, სასწაული, მეტი დიდი სასწაული არ არსებობს ქვეყანაზე, რაც უფალმა შექმნა. ეს არის როგორ გითხრათ, ყოველ წელს ან ორ წელიწადში ერთხელ თუ პატარა ბავშვი ახალი გაჩენილი შემოვიდა ოჯახში, იცოდეთ რომ ეს ოჯახი არასოდეს არ დაიშლება, არ დაინგრება და არაფერი ცუდი არ მოვა პირიქით. პირიქით და პირიქით იქნება, სულ გაიზნება და სიცოცხლე და სიყვარული იქნება. და
ალბათ ეხლა უფრო განსაკუთრებით ემზადებით და მოემზადებით ახალი წლისთვის, ხომ ასია? გაქვთ რაიმე ტრადიცია ოჯახში? ტრადიცია გვაქვს, გავაგდებდი ხოლმე ჩემ შვილს გარეთ და მეკვლეის იყო ხოლმე და. მაგრამ ძირითადად ალბათ თქვენ უფრო იქნებოდი მთელი ცხოვრების მანძილზე, მეკვლე იქიდან გამომდინარე, სულ გარეთ ახალ წელს არის ერთადერთი დღე, მე ესე ვიტყოდი, ნუ საქართველოში, როცა ხელოვანი ადამიანს შეუძლია. კი, რაღაც შეიძლება. კი, პოეზია, ტალენტიათ ადგილზე, მეორე ადგილზე, მესამე თუ დარბიხარ და რაღაცა, ბესმის, არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი, მაგრამ მაინც მიწევს ხოლმე აი ეს მეკვლედ ყოფნა, შედის ვარიანტი მახსენდება ხოლმე რა, კამფეტებს შემოყრეს. და ეს ერთი სიმღერა, რომელსაც ჩემს პირველ შვილიშვილს უმღერებდი ხოლმე, მერე მეორე შვილიშვილს, მესამე შვილიშვილს, სამივე გოგო აქვს. მოკლედ ჩემს სახლში გოგოები არიან და ვარ ვიცი, ალბათ ესე მარგუნა უფალმა დიდი. კარგია გოგონები. კარგია, ვინაც ცვალე რა სამომა. ამ სიმღერას ყოველთვის, აი 22 წელს წინანდელ დაწერილ სიმღერას უმღერებდი ხოლმე საახალწლოდ და ყველას მოსწონდა. მეკვლეში, მეკვლეობაშიც მეკვლებოდა. ხო და ასე შემდეგ. ანუ წელსაც ასე იქნება. ტრადიციას არ დაარღვევთ. არა, გააჩინე ხა თუ დააჩინე, მე არ მინდა რომ დავარღვიო, რომ სხვა მარ დამარღვევინოს. გასაგებია, თან დღეს ახლა ლაივში შევთავაზებ ჩვენს რადიო მსმენელებს, მე რომ თოვლის პაპა ვიყო, ხო? მე რომ თოვლის პაპა ვიყო. თოვლის პაპა ხართ ახალ წლებზე. თოვლის პაპა ვარ სულ, სულ თოვლის პაპა ვარ და ხან სანტა კლაუსი ვარ, ხან თოვლის პაპა ვარ და ეს სიმღერაც ჩემი უსაყვარლესი სიმღერა, ჩემი ლამაზი მეგობრის და მშვენიერი მეგობრის, ჩემი ნოდარ ნიკოლაიშვილის. დიახ. და მინდა გამოვწერო და ვთქვა, რომ ეს არის მამაჩემის ტექსტი. მამა ჩემმა დაუწერა თავის შვილებს, ანუ ჩემს შვილებს, ჩემს დისშვილებს, ჩემს ძმისშვილებს და ასე შემდეგ. მინდა რომ ეს სიმღერა კიდე დიდხანს ცოცხლობდეს აი ამ ახალი წლის წინა პერიოდში და ახალი წლის მერე, რა თქმა უნდა. ანუ უკვე ვიწყებთ ფაქტობრივად ჩემი გადაცემის ფარგლებშიც, ვიქმნით უკვე მეგობრებო, რაღა დარჩა პრინციპში ახალ წლამდე? ერთი თვე და თუ ახლა გეტყვი, ერთი თვე და 12-13 დღე. Ну, а, არის ბევრი ნამდვილად, დრო იმდენად სტრაფად გადის. გვიყვარს ხო საახალწოს უფრო დაწონებული ვარ და რომელ კერც გამოარჩევდით? საცივი, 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 საცივი. შემწორი გოჭი? გოჭი და გოჭი საფხუშიცი არა, საცივი შეიძლება საფხუში, მაგრამ საცივი. მაგრამ საცივი სხვა გემო აქვს. როგორც როგორც ჩემი ყოფილი დირექტორი დიდი კაცი აპოლონ ყიფიანი იყოდა ხოლმე, ინდაურის ჭამა თქვენ არ იცი, და არის თითი მისი შეწვა. ინდაურინო დაიკლას მაშინ, როცა პირველი თოვლი წამოვა და იმ თოვლში შემწვარი ინდაურინო ჩადოთ. და კალი რო დაპიწკიდება, აი მაშინ უნდა ჯამო. მომში, დაბადონო ნუგზარ. მე დიდი ხანია მშია, მაგრამ რა ვქნა. ეხლა იცით რა მინდა გითხოთ, ანუ ჩვენს ეთერში, აი ყოველდღიურად, თითქმის ყოველდღიურად ეთერში, ნუ დღე გამოშვებით მაინც და ძალიან მოთხოვნადია ერთ-ერთი სიმღერა და უბრალოდ მინდა აი რაღაცნაირად პატარა ისტორია შემოგთავაზოთ ამ სიმღერის, იმიტომ რომ ჩვენს რადიო მსმენელებს ძალიან უყვართ და განსაკუთრებით ითხოვენ ამ სიმღერას და ეს გახლავთ სიმღერა ნიღბები. პატარა ისტორია ამ სიმღერის, იმიტომ რომ როცა გიყვარს ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია რომ გააქვს იქნება და დარწმუნებული ვარ ბევრმა იცის, მაგრამ შეიძლება არიან ისეთი ადამიანები, ვისაც უყვართ, მაგრამ არიციან ისტორია. კი ბატონო. ეს არის ჯემალ ბაღაშვილის ლექსზე შექმნილი სიმღერა, ალექსანდრე ბასილიასი, მუსიკლიდან ფიროსმანი. დიახ. სხვათაშორის ამ სიმღერაში ეს არის წამყვან, მე ვიყავი წამყვანი ამ მუსიკლის, იპატარა ჩემი ესეთი ის კონდა როლი, სადაც რაღაც ლექსებით რაღაც ველაპარაკებოდი ფიროსმანს, რაღაც ლადვასათიანის ლექსებით თავიდან ხსნიდი ამ მშვენიერ და უნიკალურ მუსიკალურ სპექტაკლს და აი მაშინ სხვათაშორის ამ ნიღბებში ჯემალმა ჩადო აი სიმღერა, რომელიც ეს სიმღერაც კი იყო სხვათაშორის ყველაზე გონა რომ ეს რაღაც ესეთი გაყენებულ თემაზეა, მაგრამ არა, ეს იყო ნიკალა ფიროსმანის ბედსა და იღბალზე შექმნილი სიმღერა, სადაც აი ნიღბებზე, რომელიც ზოგს ერგო, ზოგს არ ერგო, დღემდე აქტუალურია. დღემდე აქტუალური და ტექსტია უფრო მეტად. ტექსტია ფანტასტიკური, ჯემალის ტექსტია უნიკალური. ჩვენ ისედა ვარქვით ამ სიმღერას, ცალკე ხო შეიძლება ფირო ხა მუსიკლის გარეშე ვიმღერო და იკავარაკია. ნუ მოკლედ აი ესეთი ძალიან თავისი აი მთელი სხვათაშორის თარგმანიც იყო ამისი, ჩვენ სხვაგან ვიმუშავე თქვა. დიახ, სხვაენოვანი. სხვაენოვანი თარგმანი იყო და აი ეს მისამღერი რო არის, აი ბედი, ბედი, ბედი ჩემი მდევარი, იქ რუსულად ღერდა ესე ბედი, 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 ანუ უბედურებები. და რამას რომ ღეროდი, სულ მეგონა სადაურად ღერევარ, მე გარ შემეშალოს, ქართულად არ გავაგზელო. და იქაც ესეთი თარგმანი გააკეთა იმ უნიკალურმა
ადამიანმა ისიყო იურა იაშენცევ ესეთი, რომ არ ვიცი რა, ძალიან მოკლედ ჯებალმა გააკეთა ეს შედევრი, დიდი მადლობა მას და ამ მიუზიკს ძალიან ძალიან უხდებოდა ეს სიმღერა. ლეგენდარული ივერია. მადლობა ჩემო თაკო. იმედი მაქვს უახლოეს პერიოდში. მომავალ წელს მომავალი 55 წელს ხდება ივერია. და იმედი მაქვს ამ ყველაფერს მოყვება გრანდიოზული კონცერტი. ნამდვილად იმსახურებს. თუ შემორჩავინ დაკიმათო თუ შე. როგორ არა, ხართ. არის ნახოთ. ბევრი. ბატონ ნუგზარ, ორიოდე სიტყვით აქვე ცოტა სევდიან თემას მინდა შევეხო. ახლა ჩვენ წინა ჩართვაში ვსაუბრობდით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოგვაკლდა წელს და ერთ-ერთი იყო, ალბათ გახსოვთ კიდეც, მე ზაფხულში დაგიკავშირდით, ვიცი რომ თქვენი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი იყო მამკა ონაშვილი, ხო მასია? რა თქმა უნდა, მამკა. რომელიც აი რაღაცა ვერ მიხვდით, როგორ მოხდა ხო ეს ყველაფერი? ანუ რაღაცა უცნაურად აი ესე. რა ხდება გეტყვით შემოთ ხო, ხალხი მიდის ხო პრინციპში, იციან რომ ზოგი ავათარი ხომ ორი თვე სამი თვე ემზადები რაღაცა დარდებს გადააყოლებ, უნდა იცი რომ უკვე მე და ეს ისეთი ადამიანების იმაში იყო, რა ქვია, თქვათ სიაში და ისეთი ადამიანს წარმოადგენდა მამუკა. რა ესე უცფათურა მოხდარიყო ალბათ. აი ესე უცფათურა გამხრალიყო. იმიტომ რომ როგორ გინდა რომ წარმოედგინა რომ აი მისი ჭაღარა, მისი ავადმყოფობა, მისი რაღაცა ეს დაბერება, რაოჭები. აი ესეთი ადამიანები არიან სხვადასხვა, რომლებიც აი მაგას აქში და უფრო პატარა ასაკში მიდიან ხოლმე. და მამუკაც ერთ-ერთი ეგეთი პიროვნება იყო, რომელიც აი ესე უცფათ გაქრა სამწუხაროდ. და ისეთვე მხიარული იყო ალბათ ხო, როგორიც ზოგადად. მხიარულს არ ვერ ვიტყვი, ეს არის რაღაც აი საოცრება იყო, მოკლედ უნიკალური კაცი იყო. უნიკალური, მიუხედავად იმისა რომ ჩემზე პატარა იყო, მე მამამისის მეგობარი ვიყავი, გენოსი. გენო რო გავიცანი, მამუკა 8-9 წლის იქნებოდა, მუსიკას ბანაზი არა, იმიტომ რომ თვითონ ფანტასტიკურად ღეროდა, ფანტასტიკური თამადა იყო, მამუკაც იყო რაღაც ზღაპროლი თამადა, იმიტომ რომ კაცო შეხედავდი ამ თლიანობაში, ხო, თლიანი იყო, გული იყო ეს თლიანად. რა როგორი სიტყვა, როგორი პასუხი, როგორი იუმორი, როგორი სადღეგრძელოები, როგორი როგორი იკვებებოდა, ეს იყო თეატრალური სპექტაკლი. თვითონ როგორ ამზადებდა ამ კერძებს, როგორი გურმანი იყო და საერთოდ ყველაფერში. ბოლოს ცოტა აი ეს რაღაც მოხდა წონის გამო, ცოტა დეპრესიის გამო, რომ ვეღარ მოძრაობდა. კი, გარდაცვალების შემდეგ თითქოს გაირკვა, რომ არც ისეთი მოლხენილი ცხოვრება ქონია, რატომღაც საქართველოში და ალბათ სოფლიოს მასშტაბითაც ალბათ ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები. ალბათ მერე უფრო რატომ უნდა ვაფასებდეთ ადამიანს, რატომ უნდა დაუდგეთ სიკვდილის მერე გვერდში? დაიდარდო, ხატვა დაიწყო, ისიც კარგად გამოვიდა, იმიტომ რომ მისი პროფესია იყო რესტავრაცია. რესტავრატორი იყო პროფესიით. ალო, ხატვის ხელოვნებასთან ძალიან ახლოს იყო და ძალიან კაი ნახატებს ხატავდა. მე რატომღაც ჩემპიონი და მახსოვს ნადი მოდი მოდი დავიდე თოთი რაღაც ნახატი მინდაო. თუ როგორ არ ვიცი, ის რა ის ცოცხლის მე რომ მიდის ადამიანი. მე ვფიქრობ ამ რაღაცაზე, რატო უფრო მეტად არა. რატო ვერ მოვასწარე? რატო არ კონსიდერე თქვა იმ ხაბაბში? რატო არ კონსიდერე ლოკალზე? რატო არ რაღაც ხანაირად? რატო არ მივედი თქვა რაღაცაზე? ხან კორწილი იყო თუ რაღაცა იყო თუ პატივი გვერდში? რატო არ დაუდეგი პატივი? რატო არ ვეც? ეს მე ხდება, მაგრამ მე უკვე გვიან არის. ასე რომ სიცოცხლეშივე ალბათ ხო აჯობებს რომ უფრო მეტად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დავაფასოთ, გაუფრთხილდეთ, მოვეფეროთ ერთმანეთს. და სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, ეს არ არის ახალი სიმღერა. არა. ეს ჩაიწერა წლების წინ, თუმცა პირველად გაჟღერდება, ხო მასია? და ეს არის დუეტი თქვენს მასთან. ეხლა გეტყვით რა ხდება. ეს სიმღერა დაწერა მაესტრო ჩემანს მაგასო, მაესტრო ჯემალ სეფიაშვილმა, უნიკალურმა და უნიჭიერეს პაპირონებამ და ეს იყო გოდერძი ბუკიას საფესტივალო ესეთი პროგრამა იყო სამეგრელოში, ხობში, კადასარევის იყო. ერთ-ერთი საფესტივალო ესეთ სიმღერა ეხებოდა სიყვარულს, მოფერებას, გახსენებას, მისი ძმის, მისი ახლობლების, ანუ წასული და სიყვარულების და მეგობრობის და მეგრულ ქართული და ასე შემდეგ. ანუ გოლუაფირუ გენაცვალე. ანუ მეგრულადაც და ქართულადაც. ნუ ერთია ყველაფერი, ეს ერთი ის არის, ერთი სიყვარულია, ერთი ძმობაა, ერთი მოფერებაა და მე და ჩემმა ძმამ ეს ჩავწერეთ დაახლოებით თუ არ ვიცით 17 წლის წინ. და ერთხელ გაჟღერდა მახსოვს ხობში რაღაცა პატარა საღამოზე და მორჩა ამის მერე საერთოდ არც არ გაჟღერებულა ეს დისკი. მქონდა მე
ჩემი ძმა რო გარდაიცვალა 7 თვის წინ. დიახ. იმის მერე მე მინდოდა რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს მომეცა საშუალება არ დაიდარჩა. ესე იგი 17 წლის შემდეგ. 17 წლის მერე. დღეს მე და ჩემი ძმა, ჩემი ალეკო ამას ღირებათ, შესაძლოა რა თქვა ხოიცით? ეს არის მეგრულ ქართული დროში, ქართულადაც მის, მეგრულადაც მის, ქართულ ხუჩამაღლეკელიძე ძალიან დაგვეხმარა და გვითხრეს რომ ახან ახლა თქვენ მეგრელი ცოლები ხართ, ალბათ იმათაც უმღერით, ხო? არა, რა თქმა უნდა, იმის რომ ჩვენს ახლა ეს მეგრელი მეუღლეები ყავს ორივეს და მათაც ეძღვნება და საერთოდ მთელ საქართველოს და მთელ სამეგრელოს და იმერეს და კახეს და საერთოდ ყველას. საქართველოს ყველა კუთხე მოვიკითხოთ და სამეგრელო. სამეგრელო. დიდი მადლობა ჩვენ თამობზენებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. და ბევრი წარმატებები იმედი მაქვს, შეგვატყობინებთ აუცილებლად ის რომ თუნდაც დავაანონსოთ ჩვენს ვებგვერდზე არ დაიდარდოს ეთერში აი იმ რაღაც გარკვეულ კონცერტებს რომელიც დაიგეგმება აუცილებლად ორი ჯუჯა და ნუ თავისთავად როგორც აღნიშნეთ მომავალ წელს იმედი მაქვს გრანდიოზული ღონისძიება ნამდვილად ფიქრობ უნდა მიეძღვნას ლეგენდარულ ივერიას და იმედი მაქვს ასეც იქნება და კიდევ ერთხელ მიხარია რომ დღეს ჩემი კადრის მადლობა მადლობა თაკო არ დაიდარდო მადლობა მადლობა მადლობა